სომხეთისთვის საქართველოს ევროპული პერსპექტივა ძალიან მნიშვნელოვანია. ამის შესახებ ნიკოლ ფაშინიანმა განაცხადა. პრემიერ-მინისტრმა უპასუხა კითხვას, შეიძლება თუ არა აზერბაიჯანთან შეთანხმება იყოს პირველი ნაბიჯი ორი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციისკენ და თქვა, რომ მათი მისწრაფება საქართველოს ევროპულ მომავალთან კავშირშია. მოგმართავთ თხოვნით აკრძალოთ ევროკავშირის წარმოშობის პროდუქციის რეექსპორტი რუსეთში. წერია წერილში, რომელიც სანქციების საკითხებში ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა ბოჭორიშვილსა და ქვრივიშვილს გამოუგზავნა. დევიდ ოსალივანი ქართულ მხარეს მიმართავს, რომ არსებობს რისკი საქართველოს სანქციების გვერდისავლისთვის გამოიყენონ რუსეთის სამხედრო ინდუსტრიის მხარდასაჭერად. ქართული ოცნება საქართველოს რუსეთის სატელიტად გადაქცევის გზაზეა, ისევე როგორც ბელარუსი. ევროპარლამენტარი რიჰარდ კოლცი ოცნების მიერ ოპოზიციის აკრძალვის გეგმას გამოეხმაურა და მათი პოლიტიკური ნაბიჯი დემოკრატიულ უკუსვლად შეაფასა. ბოლო 5 წელში ელიტური კორუფციის 250 შემთხვევა დაფიქსირდა. ოცნების ჩინოვნიკებმა 10 წლის განმავლობაში 5 მილიარდი ლარი მიიღეს. მონაცემებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აქვეყნებს. ორგანიზაციის მიერ აღწერილ მონაცემებში 221 მაღალი თანამდებობის პირი ფიგურირებს. მათ შორის 38 მინისტრი ან მინისტრის მოადგილე, 40 დეპუტატი, 17 მოსამართლე და 67 მუნიციპალური მაღალჩინოსანი.